სამი ადამიანი ემსხვერპლა აგარა გომის მონაკვეთზე მოხდა ავარიას. დედაქალაქიდან ახალციხის მიმართულებით მოძრავი მიკროავტობუსი გზის სავალი ნაწილიდან გადავარდა. ბოც შეეჯახა და ამოტრიალდა. გარდაცვლილია ორი მცირეწლოვანი ბავშვი და დედა. შემთხვევის შედეგად მიკროავტობუსში მყოფმა სხვა მგზავრებმა სხეულის სხვადასხვა ხარისხის დაზიანებები მიიღეს. ავარიის მიზეზს საპატრულო პოლიცია ადგენს. Ორი ბავშვი იყო მკვდარი და დედამისი ძიმეთ იყო და ისიც დაიღუპა. ახალციხე თბილისი იყო. თბილისიდან მომავალი იყო.